ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ქალბატონი ნათალა მაღლაკელიძე გვეწვია სტუდიაში. პედაგოგიკის, ხო? თუ სხვა შევწდიქოთ. შეგძლიათ ორივე. პირველი დისერტაცია ფილოლოგია. ანუ ორივე. ქალბატონ ნათალა, ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩვენთან სტუდიაში მოგზანდით. ყოველთვის გსიამოვნებს ჩვენთან საუბარი, მით უმეტეს ძალიან საინტერესო თემა უნდა მიმოვიხილოთ დღეს. ასე ვფიქრობ და აქტუალური. რამდენად შესაბამისობაშია ეროვნული გამოცდები და ზოგად საგანმანათლებლო სასწავლო პროგრამა ერთმანეთთან. ეს არის ჩვენი განხილვის თემა. პირველ რიგში მინდა დავიწყოთ, სანამ ზოგადად მიმოვიხილავდეთ ამ თემას და თუ ვიტყოდეთ სად არის პრობლემა და რაში მდგომარეობს პრობლემა, სიახლით დავიწყოთ. თქვენ ადევნებდით ალბათ ეროვნულ გამოცდებს თვალს და ერთგვარი შეფასება რო გავაკეთოთ, როგორ ჩაიარა და ამ კუთხით სად შეგხვდა პრობლემა. გამარჯობა, მივესალმები თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა მოწვევისათვის და ჩემი აზრის მოსმენისათვის. ახლა რაც შეეხება ერთიან ეროვნულ გამოცდებს, მე ამ გამოცდებს როგორც ყველა ჩვენგანი შორიდან ვადევნებ თვალს, მაგრამ პირველივე დღეს, როგორც მახსოვს, როცა ქართულის ნამუშევრების გასწორება დაიწყეს, განაცხადეს, რომ ენობრივი თვალსაზრისით ჩვენი კურსდამთავრებულების პასუხები კრიტიკას ვერ უძლებს და კვლავაც ბევრია შეცდომა მართლწერაშია. ეს კარგად დამამახსოვრდა მე. თქვენ მკითხეთ მე რა შესაბამისობაშია ერთიანი ეროვნული გამოცდები და ეროვნული სასწავლო გეგმა. მაშინ თქვენს ნებართვით ცოტა შორიდან დავიწყებ, თუ შეიძლება, არა, რა ხდება ეროვნულ სასწავლო გეგმაში და აი როგორ ითვალისწინებს ამ ეროვნული სასწავლო გეგმის მოთხოვნებს შემდეგ ერთიანი ეროვნული გამოცდები. სკოლაში მშობლიური ენა ერთ-ერთი სასწავლო დისციპლინაც არის და სხვა საგანთასწავლების საფუძველიც, ამაზე უკვე ბევრს აღარ ვისაუბრებ. ძირითადად სამი მიმართულებით ისწავლება დღეს სკოლაში მშობლიური ენა, ეს არის ზეპირმეტყველება, კითხვა და წერა და აქ ენის სამი კომპეტენცია გახლავთ წარმოდგენილი. ეს გახლავთ საკომუნიკაციო, ლინგვისტური და გამომსახველობითი. რა შეეხება ამ ლინგვისტურ კომპეტენციას, მე მოგახსენებ ზუსტად ეროვნული სასწავლო გეგმიდან ამონარიც, ეს პროცესი გულისხმობს იმ მინიმალური ლინგვისტური კომპეტენციის ფორმირებას, რომელიც ენის პრაქტიკული გამოყენების თვალსაზრისით არის აქტუალური და შეესაბამება მოსწავლის ინტელექტუალურ შესაძლებლობებსა და ინტერესებს. ესე იგი, ეს ლინგვისტური კომპეტენციები მოსწავლეს უნდა მივცეთ იმდენად, რომ მან მერე შეძლოს აზრის მართებული ფორმით გადმოცემა და მის სწორ ენობრივ ყალიბში მოქცევა. თუ რა უნდა ისწავლოს თითოეულ საფეხურზე, როგორ უნდა ისწავლოს, ამის შესახებ ეროვნული სასწავლო გეგმა არაფერს არ გვეუბნება. უბრალოდ ეროვნულ სასწავლო გეგმაში ჩამოყალიბებულია ის შედეგები და ინდიკატორები, რაც სწავლების თითოეულ საფეხურზე უნდა ქონდეს მოსწავლეს სასწავლო წლის ბოლოს. ანუ რა უნდა შეეძლოს მას? ის კი არა რა უნდა იცოდეს, არამედ ამ ცოდნის შედეგად რა უნდა შეძლოს. შევთანხმდეთ მოდით, რომ ამ ლინგვისტური კომპეტენციების ფორმირებაში ერთ-ერთი წამყვანი ადგილი ენის თეორიის შესწავლას, კერძოდ გრამატიკის შესწავლას ეთმობა. დღეს უკვე სამწუხაროდ ხშირად განათლების რეფორმატორთა შორის ასეთი კითხვაც კი ჩნდება: საერთოდ უნდა ვასწავლოთ თუ არა გრამატიკა სკოლაში? გვჭირდება თუ არა მშობლიური ენის გრამატიკის შესწავლა სკოლაში? უფრო მეტიც, როდესაც მე ამ ცოტა ხნის წინ ვიხმარე ასეთი ტერმინი გრამატიკის სასკოლო კურსი, შენიშნაც კი მივიღე, გრამატიკა სკოლაში აღარ ისწავლებაო. ისწავლება, მეგობრებო, მაგრამ გააჩნია როგორ ისწავლება? ისწავლება იგი ლიტერატურულ მასალასთან ინტეგრირებით, დიახ, ლიტერატურულ მასალასთან ერთად. ეროვნული სასწავლო გეგმა ამ ლინგვისტურ კომპეტენციებზე მუშაობას ფაქტიურად ამთავრებს სწავლების საბაზო საფეხურზე, ანუ მე-7, მე-8, მე-9 კლასებში. ხოლმე ცალკე საგნად, როგორც ასე გრამატიკა, ქართული ენის, რაღაც ჩვენ ვისწავლეთ თავის დროს, აღარ გვაქვს. იცით რა, მაგაზე მაშინ ასე გიპასუხებდით.
Albat unda iqos. Qol shemtkhovashi amas chven grammatikas davarkno tu ara es khvasakitkhia, magram tu gvinda ro chveni mostavle gamartulat metqvelebdes, gamartulat tserdes, naklebat ushevdes ortografiul shestomebs, punktuatsiul shestomebs, autsilebelia grammatikuli minimumis tsotna. Akhla me mogakhsenebt erti zalyan saintereso qlevis shesakheb, romelis am tsota khnes tsin chavataret, am qlevis chatarebashi monatseloba miiges Ilias universitetis magistrantebma, es iqo qleviti სამუშაო ქალაქისა და რეგიონის სკოლებში და ვიკვლევდით რას როგორია მოსწავლეთა და მასწავლებელთა დამოკიდებულება ენის კერძოდ გრამატიკის შესწავლის მიმართ და როგორ ფიქრობენ ისინი სჭირდება თავად მოსწავლეს თუ არ სჭირდება გრამატიკის ცოდნა და თუ სჭირდება რატომ სჭირდება მინდა გითხრათ რომ ამ კვლევის შედეგად მოსწავლეთა უმრავლესობას მასწავლებლებს მეთუმეტეს გააზრებული აქვს გრამატიკის როლი მოსწავლეთა სწორმეტყველების საქმეში ანუ მოსწავლეს როდესაც ვეკითხებით ჩვენ რაშიდ ეხმარება გრამატიკის ცოდნა ის გვეუბნება რომ მე მეხმარება გრამატიკის ცოდნა იმაში რომ დავსო სწორად მძიმე სასვენი ნიშანი სწორად დავწერო ესა თუ ის სიტყვა სწორად შევარჩიო ესა თუ ის ფორმა ანუ მას გააზრებული აქვს მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ მე12 კლასში ჩავატარეთ ასეთი გამოკითხვა მასწავლებლების მოსწავლეების და ტესტირებაც. ეს ტესტები მინდა გითხრათ, რომ ძირითადად იყო იმ ტესტების სირთულის, რაც ერთიან ეროვნულ გამოცდებზე მოდის. აღმოჩნდა რომ მოსწავლეთა დიდმა ნაწილმა ამ ტესტებს თავი ვერ გაართვა. იცით, მინდა გითხრათ, რომ ეს კვლევა ჩატარდა სადღაც სასწავლო წლის შუაში, სასწავლო წლის ბოლოს არა. და კითხვაზე საჭიროებენ თუ არა ისინი ამ კუთხით რეპეტიტორის დახმარებას, რომ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე წარმატებით ჩააბარონ ქართული ენა და ლიტერატურა, აბსოლუტურმა უმრავლესობამ გვიპასუხა, რომ ისინი საჭიროებენ რეპეტიტორის დახმარებას. ანუ სკოლაში ამ თვალსაზრისით მიღებული ცოდნა არ არის საკმარისი. ერთი რომ არ არის საკმარისი. ახლა მოდით იმაზე გიპასუხებთ, აი წეღან თქვენ მომეცით კითხვა, რამდენად შესაბამისობაშია ეროვნული სასწავლო გეგმა და ერთიანი ეროვნული გამოცდები. წესით რა თქმა უნდა შესაბამისობაშია, მაგრამ მოდით ჩავხედოთ ახლა ეროვნულ სასწავლო გეგმას. იქ არ სადარწერია რა უნდა იცოდეს მოსწავლემ. იქ მხოლოდ წერია რა უნდა შეეძლოს მოსწავლეს თითოეული სასწავლო წლის ბოლოს. მაგალითად უნდა იყენებდეს ზმნის ძირითად კატეგორიებს სწორი ფორმით. ერთმანეთთან სწორად ათანხმებდეს რიცხვში, ქვემდებარესა და შემასმენელს. ეს უნდა შეეძლოს, მაგრამ იმისათვის რომ ეს შეძლოს, მან რა უნდა იცოდეს? ეს არსად არ არის მითითებული. სამაგიეროდ ნახოთ ახლა ერთიანი ეროვნული გამოცდების პროგრამაში პირდაპირ არის ჩამონათვალი რა უნდა იცოდეს მოსწავლემ მორფოლოგიაში, სინტაქსში, პუნქტუაციაში, ლექსიკოლოგიაში, სტილისტიკაში და ზუსტად არის ძველებურად მე ვიტყოდი როგორც ჩვენ გვასწავლეს თავის დროზე ენა და როგორც ჩვენი მოსწავლეები სწავლობდნენ ენას ამ ცოტა ხნის წინ. აი ზუსტად ის პროგრამული ჩამონათვალი გახლავთ აქ. მე პირადად ამ ჩამონათვალის საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. არც იმის საწინააღმდეგო არ მაქვს, რომ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე იმ 80 ქულიდან რაც ენასა და ლიტერატურაშია, ენაში თითქმის ნახევარი მოდის ქულების. გეტყვით ახლა. აი ტექსტის რედაქტირება რომელიც მთლიანად მშობლიური ენის გრამატიკის ცოდნას ეყრდნობა. ეს არის პუნქტუაცია, ეს არის ორთოგრაფია, ეს არის სინტაქსი და სტილისტიკა. შემდეგ არგუმენტირებული ესე, აქაც 7 ქულა ენობრივ კომპეტენციებზე მოდის და იქაც გრამატიკა გახლავთ წამყვანი ორთოგრაფია, პუნქტუაცია, სტილისტიკა და წერითი დავალება აქაც 6 ქულა. დაახლოებით სადღაც 33 ქულა გამოდის. ახლა ნახოთ რა ხდება ეგრეთ წოდებულ კატის გამოცდებზე. ჩვენ ხომ სკოლაში გრამატიკის თეორიას, ენის თეორიას ფაქტიურად აღარ ვასწავლეთ 10-12 კლასებში მითუმეტეს. იქ ენის მხოლოდ საკომუნიკაციო და გამომსახველობითი ფუნქციებია წინაპლანზე წამოწეული. ლინგვისტური კომპეტენციები ითვლება რომ ეს მე7 მე9 კლასში უკვე შეისწავლა მოსწავლემ. მაგრამ აქ მასწავლებლების დიდ ნაწილის დამთანხმება რომ ამ გამოცდებზე გრამატიკაში მოვიდა საკმაოდ ბევრი კითხვა და ძირითადად ჩამჭრელი კითხვებია. ჩამჭრელს ახლა რას უძახი? აქ ისეთი არაფერი არ იყოს, რაც მართლა ჩამჭრელი უნდა ყოფილიყო, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ 10-12 კლასებში საერთოდ გრამატიკაზე აღარ ხდება ყურადღების გამახვილება და იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ მე7-მე9 კლასებში ეს ჩვენ შეგვიძლია გრამატიკა არ ვასწავლოთ და ისე მივიღოთ ეს შედეგი, როგორ მივიღებთ, კიდე სხვა საკითხია, მაგრამ ხშირად მომისმენია მე, რომ მე მაგალითად ინგლისური
ენის გრამატიკა არ მისწავლია, მაგრამ დიდებულად წერ. ახლა ისე თქვა, ინგლისურში სულ სხვა პრინციპი უდევს მართლ წერა საფუძვლად, რუსულში სხვა პრინციპი უდევს და ქართულში სხვა პრინციპი. ინგლისურში სიტყვა როგორც წარმოითქმის, ისე არ იწერება და აქ ისტორიზმის პრინციპია გადამწყვეტი და გრამატიკა იქ არაფერს არ გიშველის. მაგრამ რუსულში სწორად ვერ დაწერ თუ გრამატიკა ზედმიწევნით არ იჭირა. ქართულში დიდ ნაწილად კი ბატონო მართლმეტყველება სწორწარმოთქმედება საფუძვლად მართლ წერას, მაგრამ აქა გრამატიკაც გარკვეულ როლს თამაშობს და მთელი რიგი საკითხები ისეთი, რომ მართლ წერას ვერ დავაუფლებთ მოსწავლეს, თუ არ იცის მან ენის თეორია. აი აქ აღმოჩნდა, რომ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე ციტხოვენ ამას და ეგრეთ წოდებულ საატესტატო გამოცდებზეც. უფრო მეტიც, საატესტატო გამოცდებზე ამ უნარჩვებზე ორიენტირებული კითხვები კი არ იყო, რა შეუძლია მოსწავლეს, არამედ იყო ფაქტობრივ მასალაზე ორიენტირებული კითხვები. მაგალითად, აი ამ წინადადებაში რომელია შორისდებული, რომელია ფორმაუცვლელი მეტყველების ნაწილი და მაპატიეთ ესენი ვასწავლეთ საერთოდ ბავშვებს. ხო, ეს რა ფენომენია საერთოდ, ქალბატონო ნათელარ, იმის მოთხოვნა, რაც არ უსწავლიათ. ეს ხო არ გაუვლიათ, როგორ მოჩვენებთ? ხო, აი ეს მე უბრალოდ გეტყოდით. ეს უნდა ესწავლათ. და ასე რომ ერთიანი ეროვნული გამოცდებისა და საატესტატო გამოცდების მოთხოვნები სულაც არ არის ზედმეტი. მე პირიქით ვიტყოდი, რომ მადლობა, რომ ისინი არსებობენ, თორემ სკოლაში გრამატიკა საერთოდ აღარ ვასწავლიდით და აღარ მართლ წერა აღარ ეცოდინებოდა ჩვენ ბავშვებს საერთოდ. ქალბატონო, თქვენს რეკომენდაციებს ვინმე თუ ისმენს, აი ვინმე თუ არ ვიცი, აი ახლა თუ ისმენენ, ეგ არ ვიცი. აი თქვათ, თქვენი მხრიდან თუ გქონიათ მცდელობა, რომ უშუალოდ მათყურ არა ჩვენი თქვათ ესე ტელევიზიის წყალობით, არამედ ისე პირადად რომ ისული ყავით და რეკომენდაცია გაგეთ. ჩემს კოლეგებს თუ ყავთ თანამოაზრე? ჩემს კოლეგებში განსაკუთრებით და ლინგვისტებში უამრავი თანამოაზრე მყავს, მინდა გითხრათ. არ ვიცი რა ყავს. უამრავი თანამოაზრე მყავს და თითქმის ყველა ასე ფიქრობს, რომ უნდა ვასწავლოთ ენა. მე ერთ რამეს გავიხსენებდი წლების წინ, ეს არ მე მგონი 2012 წელი იყო, შესანიშნავი საქმე გაკეთდა ეროვნული სასწავლო გეგმების განყოფილებაში, რომ გაჩნდა 60%-იანი ჩამონათვალი საკითხავი ლიტერატურისა, რაც აუცილებლად უნდა წაიკითხოს ბავშვმა, საბაზო იქნება ეს თუ საშუალო საფეხური და ყველა ავტორი სახელმძღვანელობის შემდგენელი ვალდებული იყო, რომ ეს 60% აუცილებლად გაეთვალისწინებინა. აი ასეთი 60%-იანი ჩამონათვალი თუ ენაშიაც შედგება, ცუდი ნამდვილად არ იქნება. ახლა მასწავლებლები რითხსნიან ამას. ეროვნული სასწავლო გეგმა არ გეუბნება არასწავლოო. ამას არ გეუბნება. იქ წერია შენ ამ შედეგებზე გადი. მაგრამ ნახოთ ახლა სკოლაში რა ვითარება. ასწავლის მასწავლებელი ამას, ვერ ასწავლის და ამას ხსნიან რით. პირველი დროის ნაკლებობა. მეორე, რომ სახელმძღვანელოებში არასრულად არის გრამატიკის საკითხები წარმოდგენილი. საბაზო საშუალო საფეხურზე მასწავლებლების პასუხი ასეთია: რაც საბაზო საფეხურზე ისწავლეს, ისიც დაავიწყდათ. და ახლა რას ვთქვით? და მაინც განსაკუთრებით რაშიაც მასწავლებლები ჩვენგან დახმარებას მოითხოვენ, თუმცა ჩვენ რა დახმარება შეგვიძლია აქ, ის გახლავთ, რომ დროის სიმცირეს განიცდიან. ანუ 1 საათი მაინც აუცილებლად უნდა იყოს სკოლაში, მეტყველების კულტურის საათები დავარქვათ, გნებავთ, თუ აღარ გვინდა დავარქვათ მშობლიური ენა ან მშობლიური ენის გრამატიკა, მეტყველების კულტურისათვის ხომ მაინც აუცილებელია ამ საკითხების ცოდნა და აი ხა როგორც წურში გვაუწყდა დოქტორმა, უამრავი მაყურებელი რეკავს, აი ვინც ახერხებს დაიყო ესეთი შემოტევა ყოფილაზარების და ყველა გეთანხმებათ აღარ ქვია თორმე აბსოლუტურად ყველა ერთაზე რომ ისწავლებოდეს გრამატიკა. ძალიან კარგია რომ მათაც უყურონდა ეს ამაზე იყვნენ, ვისაც ეს ხელი ფიფადო ვინც მაგას ვერ მოგახსენებთ, ეგ არ ვიცი, მაგრამ საქმე რა არის, იცით? აი ახლა საატესტატო გამოცდები რომ ჩატარდა, მასწავლებლები ქართული ლიტერატურა, ქართული ენის და ლიტერატურის მასწავლებლები ერთხმად გამოთქვამდნენ თავიანთ პროტესტს, რომ გრამატიკა გადაიქცა ერთგვარ ხაფანგად ამ გამოცდებზე. რატომ გადაიქცა ხაფანგად? იმიტომ რომ სკოლაში საბაზო საფეხურზე ამას უკვე ვეღარ ვუთმობთ სათანადო ყურადღებას, იცით? კი, ძალიან კარგია ენობრივი და ლიტერატურული მასალის ინტეგრაცია, მიესალმები მიამას და ბევრ ამაში ეს ნამდვილად წაგვადგა, იმიტომ რომ მადრე ენის გაკვეთილებზე მიღებული ცოდნის გამოყენება ლიტერატურის გაკვეთილებზე ნაკლებად ხდებოდა ხოლმე, იცით? და ახლა ეს ინტეგრირება უშუალოდ იმას გვავალებს, რომ ტექსტის კითხვის პროცესში გამოიყენოს მოსწავლემ ის ცოდნა. მაგრამ აი ამ ინტეგრაციის პროცესმა
შეჭამა გრამატიკა. რა იყო მიზეზი ამ ინტეგრაციის, რომ ნაკლები პრობლემა ხო არის? ამდენი წელია, წლებია ასე იყო და პრაქტიკა. რა იყო მიზეზი, მაგას მე ვერ გეტყვით. ალბათ ჩემი გადასახედიდან მიზეზი ის იყო, რომ კი ბატონო, ჩვენ წლების განმავლობაში ენას ცალკე ვასწავლიდით, მაგრამ შედეგები ამიმართებით, შემდეგ ეროვნული არ იყო მაშინ მისაღები გამოცდები იყო, სახარბიელო არც მაშინ არ იყო, მოდი თქვათ პირდაპირ. კი ვასწავლიდით, მაგრამ შედეგები არც მაშინ ქონდა, მაინც და მაინც კარგი. მაშინაც რეპეტიტორის დახმარება სჭირდებოდა მოსწავლეს. ეს ზოგადად არა გრამატიკის გაკვეთილის, არამედ ზოგადად სისტემის ალბათ არ იყო იმ რეპეტიტორების საშუალება არ ქონდათ, რომ აბარებდნენ მაღალი ქულები. შედეგიც რატომ არ ქონდა, იმიტომ რომ სკოლაში არ ვასწავლიდით ისე როგორც არ ვასწავლიდით ენის გაკვეთილებზე, ძირითადად ლიტერატურის მასალას ასწავლიდა ისო მასწავლებელი, წერა ტარდებოდა და აი ბოლოს მივიღეთ ის რაც მივიღეთ. თავისთავად ჩვენ თვითონ შევუწყეთ ხელი ამ საგნის გაუქმებას, იმიტომ რომ მასწავლებლების ძალიან დიდი ნაწილი და მე მაშინ ძალიან მჭიდრო შეხება მქონდა სკოლასთან, მინდა გითხრათ, წელიწადში 6 თვე მაინც სკოლაში ვიყავი, მინდა გითხრათ, რომ მასწავლებლების ძალიან დიდი ნაწილი ენის საათებს არადანიშნულებისამებრ იყენებდა. ან იგივე გრამატიკული მასალის სწავლება მხოლოდ წესების მექანიკურ დაზეპირებამდე იყო დასული და არა მე ამ ცოდნის უნარჩვევაში გადასვლაში. ასე რომ ჩვენ ჩვენს არის იქნებოდა მიზეზი და ამიტომ კარგი იქნებოდა პასუხისგებლობა აიღოს იმ ვერ გეტყვით ამას მე ვისაც ეკუთვნის. ახლა მინდა რომ ნაკლებად კრიტიკული ვიყო, მე უბრალოდ დავაფიქსირე ის მომენტები რაც არის აი საათესატო გამოცდებზე, ერთიან ეროვნულ გამოცდებზე და სკოლაში რა ვითარებაც გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა მოწყალე. ძალიან დიდი მადლობა ქაპიტანაცალა საინტერესო საუბრისთვის. მე შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს პედაგოგიკის და ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ქაპიტანი ნათალია მაღლაკელიძე გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში.